ამას მოყვა აბსოლუტურად დესტრუქციული ნაბიჯები პირველ რიგში ამას ჩაერთო მერაბიშვილი, ჩაერთო ოქროაშვილი, მერე სააკაშვილიც. თქვენ გახსოვთ ალბათ თქვა ჯარის წვრთნა, როდესაც ღამე ორი ის არე იყო ერთზე ეწერა სოხუმი, მეორეზე ეწერა ცხინვალი, მერე პლაკატები მთელ ტრასაზე, სადაც ასე ვთქვათ სამხედრო იარაღი ჟღარუნი იყო. მერე ასე ვთქვათ დაიკეტა ერგენეთის ბაზრობა, რომელმაც ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია საერთოდ რეგიონში, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი იყო ერთმანეთთან გადაბმული ამ კავშირებით. პროდუქცია, რომელიც ცხინვალში იწარმოებოდა, იყიდებოდა მხოლოდ ქართულ ბაზარზე, გორში ავტობუსი დადიოდა, რკინიგზის ასე ვთქვათ ამოქმედებაზე იყო ლაპარაკი, სარკინიგზო L მატარებლის, ელექტრომატარებლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას მოყვა აბსოლუტურად გაუგებარი სამხედრო რიტორიკა. თქვენ გახსოვთ 2004 წლის ცდელობა, ასე ვთქვათ, იქ სამხედრო ძალის გამოყენების. ეს უყველაფერია აბსოლუტურად ეწინააღმდეგებოდა იმას, რაც დეკლარირებული იყო ჩვენი მხრიდან ოფიციალურად და ნელა-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ, ასე ვთქვათ, სააკაშვილი ახორციელებდა და მე ახლა ხაზგასმით მინდა აუს რუსულ გეგმას საქართველოში. მე არც ერთ არაერთხელ მითქვია და ახლაც გავემეორებ, რომ მერაბიშვილიც, ოქროაშვილიც და სააკაშვილიც მათი იდეური ხელმძღვანელის თემურ ალასანიას ხელმძღვანელობით ახორციელებდნენ რუსულ პროექტს საქართველოში. და ეს რუსული პროექტი ბოლოს დამთავრდა 2008 წელს სამხედრო მოქმედებებით, რომელსაც ყველანაირი პირობა შეუქმნა სააკაშვილი.